2014 წლიდან საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იზოლებით გადაადგილებულ პირთა შესახებ კანონი იცვლება, რომელიც მოქმედისგან განსხვავებით 11 მუხლის ნაცვლად 27 მუხლისაგან შედგება. ახალი კანონპროექტის მიხედვით დევნილთა შემწეობა 25 ლარამდე იზრდება. დევნილთა შემწეობას იზოლებით გადაადგილებული პირები დახმარების წინასწარ განსაზღვრული სტატუსის მიხედვით მიიღებენ. ინიციატივა ტოლთა და განსახლების მინისტრმა პარლამენტში წარადგინა. კანონის ძალაში შესვლის დღიდან მიეცემათ საჭიროების მიხედვით და შესაბამისად გაეზდება და არა სტატუსიდან გამომდინარე. ანუ დღემდე მეც როგორც დევნილი, მიუხედავად იმისა, რომ მაქვს მაღალი ხელფასი, მაინც მერიცხება დევნილის შემწეობა და ასე არის ყველა მაღალანაზღაურებადი დევნილი, საჯარო მოხელე იქნება ეს თუ წარმატებული ბიზნესმენი. 1250 ლარზე მეტი დასაბეგრი შემოსავალი, ვისაც აქვს იმ დევნილებიდან, ვინც საგადასახადო აღრიცხვაზე იმყოფებიან, ეს პიროვნებები ვერ მიიღებენ შემწეობას, ხოლო მათი ოჯახის წევრები, ვისაც ასეთი შემოსავალი საგადასახადო სამსახურში დაფიქსირებული არ აქვს, ისინი მიიღებენ. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე საგზაო მოძრაობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების შესახებ იმშელის ახალი ინიციატივის შემოტანა ვენის კონვენციასთან საქართველოს კონვენციის ჰარმონიზაციამ გამოიწვია. კანონის თანახმად შემოდის ვადიანი მართვის მოწმობა, რომლის მიზანია 15 წელიწადში ერთხელ მძღოლის ჯანმრთელობის მდგომარეობა შემოწმდეს. 15 წელიწადში ერთხელ ჯანმრთელობის მდგომარეობის შემოწმება მძღოლისა, რათა როგორც მისი, ისე სხვა საგზაო მოძრაობის მონაწილე სუბიექტთა უსაფრთხოება და ჯანმრთელობა იყოს დაცული. ასევე ის რეგულაციები საგზაო მოძრაობისა, რაც ევროპული სტანდარტებით არის მიღებული, სწორედ აი ამ რეგულაციის შემოღება იქნება აი ამ ინიციატივით ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველოს პარლამენტში აუდიტის სამსახურის 2013 წლის საქმიანობის შემსწავლელი დროებითი კომისია შეიქმნა. მის შესახებ გადაწყვეტილება საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის სხდომაზე მიიღეს. კომისია 14 დეპუტატისგან დაკომპლექტდება და ის რამდენიმე თვის განმავლობაში იმუშავებს. კონკრეტებული რომ ეს არის საფინანსო ეკონომიკური სამართლები და ორგანიზაციული საქმიანობის აუდიტის ხარისხის კონტროლისა და შიდა კონტროლის პროცედურების შემოწმებელი საქართველოს პარლამენტის დროებითი კომისიის შექმნის მიზანშეწონილობის შესახებ. ეს კომისია ეს დადგენილება მიიღება, სადაც ასევე გაწერილია, რომ უნდა იყოს 14 წევრი პარლამენტის წევრები, შემდგომში ეს კომისია მუშაობს რამდენიმე თვის განმავლობაში ექსპერტებთან ერთად და რეალურად ზედამხედველობას ახორციელებს აუდიტის სამსახურის მუშაობას წლევანდელი წლის განმავლობაში. საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტის სხდომაზე პარლამენტის წევრის ირინე იმერლიშვილისათვის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის საკითხი განიხილეს. საკითხი დღეს ბიუროზეც გავიდა. იმერლიშვილის თანამდებობაზე უმრავლესობის კანდიდატი გიორგი კაიხიანი მოიაზრება. ირინე იმერლიშვილმა უშიშროების საბჭოს მდივნის თანამდებობა დაიკავა. ეს არის ის თანამდებობა, რომელიც კანონმდებლობის მიხედვით შეუთავსებელია საქართველოს პარლამენტის წევრის სტატუსთან. ამასთან დაკავშირებით დღეს კომიტეტი იხილავს თანამდებობრივ შეუთავსებლობის საკითხს და როგორც ჩანს მოუხსნის მას უფლებამოსილებას. ამ საკითხი ჩვენ შევართ ბიუროზე. ბიურო კი გაიტანს პარლამენტზე და პარლამენტი მოუხსნის მას უფლებამოსილებას. უმრავლესობის მხრიდან დასახელებული არის ჩემი კანდიდატურა. ჩემი კანდიდატურის განხილვა მოხდა როგორც ფრაქციის სხდომაზე, ასევე შემდგომ უმრავლესობის სხდომაზე და ჩემი კანდიდატურა დასახელდა კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობაზე. თვითმმართველ ქალაქ ქუთაისის მიერ გამოცხადებული აუქციონი დღეს შედგა. აუქციონზე 50-მდე ობიექტი იყო გატანილი და მსურველებს სასურველი მიწის ნაკვეთის შეძენის საშუალება ჰქონდათ. ობიექტების ნაწილზე მოთხოვნა საკმაოდ მაღალი იყო. აუქციონიდან შემოსული თანხა ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტში აისახება. ნაწილ ობიექტებზე იყო საკმაოდ დიდი მოთხოვნა და საკმაოდ აიწია თანხა, შეიძლება გახუთ მაგდა კიდეც. ეს უნდა დაველოდოთ, რომ რეალურად შედგეს, გაფორმდეს ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ბიუჯეტში თანხა შემოვიდეს. ეს როგორ გამოცემული იყო, მე გადავამოწმე შევისწავლე იმ მოკლე პერიოდში, რაც შესაძლებელი იყო, რომ ზოგადად მიდგომა, რომ აუქციონით უნდა ჩატარდეს და თქვენ ნახეთ, თუ რამხელა კონკურენცია წავიდა რიგ შემთხვევაში, ეს არის ზუსტად გამჭვირვალე ფორმა და არა პირდაპირი განკარგვით, რაღაც მერის გადაწყვეტილებით და ამ შემდეგ მოხდეს ესეთი პროცედურები. ჩვენ სამომავლოდაც თუ რამე იქნება გამოტანილი, გავლილი, განცხადებები იქნება შემოტანილი, თუ რაიმე გამოუვალ მდგომარეობა არა ან სახელმწიფოსთვის საჭირო არ არის, ყველაფერი წავა აუქციონით, ესე გამჭვირვალეთ.
გენდერული თანასწორობის ქსელის ორწლიანი მუშაობის შედეგები და ქალთა როლის ამაღლება პოლიტიკაში. ამ საკითხებზე გაიმართა დღეს დისკუსია დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში. მსჯელობაში მონაწილეობას გენდერული თანასწორობის ქსელის ხელმძღვანელი მანანა მებუკე და იმერეთის რეგიონის აქტიური ქალები იღებდნენ. ჩვენ ვიცით, რომ ახლოვდება 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და მისათვის საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომ შევქმნათ მონაცემთა ბაზა ასეთი ძლიერი აქტიური ქალბატონები. ეს ქსელი შეიქმნა და ნამდვილად შედგა, იმიტომ რომ მის შემდეგ ჩატარდა რამდენიმე ღონისძიება, რომელიც მიმართული იყო საქართველოს ყველა რეგიონში ქალთა მობილიზაციისკენ და იმისკენ, რომ მათ გაშენოდათ мотивация, ძალიან აქტიურად ჩართულიყვნენ მომავალ თვითმმართველობის არჩევნებში. ის ქალბატონები, ვინც გენდერული თანასწორობის ქსელის წარმომადგენლები არიან, 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებისთვის მზადებას იწყებენ და ამბობენ, რომ პოლიტიკაში ქალთა ჩართულობა აუცილებელია. ყოველთვის ვთვლიდი, რომ ვიყავი აქტიური ქალი, ჰიპერკომუნიკაბელური და ბევრი რაღაც გაკეთება შემეძლო, მაგრამ ამ ფონდში მოსვლის შემდეგ აბსოლუტურად შემეცვალა სოფხედელობა იმ კუთხით, რომ ვერასდროს ვერ ვფიქრებდი, რომ პოლიტიკაში შემეძლო სადღაც ხმამაღალი ჩემი სიტყვა მეთქვა და რაღაცა განგვეხორცელებინა თუნდაც ქალების უფლებების დაცვის მხრივ. როდესაც ადგილობრივი არჩევნებია, გინდათ საპარლამენტო არჩევნები არის, რატომღაც ჩვენ ქალებს არ მოგიდგენია, რომ პრიორიტეტი მივაყენოთ მამაკაცებს და ამ დროს მეტი ბალანსი უნდა წამოვიდეს ქალებისაკენ, რადგან ქალები არიან ძალიან პრინციპულები, მომთხოვნელები, იციან სოციალური მდგომარეობა როგორი არის ქვეყანაში. გენდერული თანასწორობის ქსელი 2012 წელს დაარსდა და მასში საქართველოს თითქმის ყველა რეგიონის აქტიური ქალბატონებია გაწევრიანებული. აკაკი-წერეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში არასამთავრობო ორგანიზაცია სტუდენტთა დაცვის ლიგა დაარსდა. ლიგა საქართველოში 2011 წელს დაფუძნდა და 1000-მდე ახალგაზრდას აერთიანებს. ქუთაისში ლიგის პრეზენტაციას სხვადასხვა ფაკულტეტის სტუდენტები დაესწრნენ. იმ სტუდენტებს, რომლებსაც უნივერსიტეტში პრობლემები შეექმნება, დღეიდან შესაძლებლობა აქვთ უფლებების დასაცავად სტუდენტთა დაცვის ლიგას მიმართონ. მთავარი მიზანი ჩვენი ფილიალის და საერთოდ ლიგის არის ის, რომ დაიცვას სტუდენტთა უფლებები, ის ვინც ფიქრობს, რომ შეილახა მათი უფლებები, რაზეც რეაგირება არავის არ ქონდა, ლიგა შეეცდება, რომ მოაგვაროს ეს მათი პრობლემები, სტუდენტებმა აქტუალური კითხვები წამოჭრეს, აქტუალური პრობლემები, რაც მათ აწუხებს უნივერსიტეტის მასშტაბით და ვერდებით, რომ ეს ყველა პრობლემა გადაჭრილი იქნება. ყველა ადამიანის უფლება უნდა იყოს დაცული ამ ქვეყანაში და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სტუდენტების უფლებები უნდა იყოს დაცული. მე მივესალმები ამ ორგანიზაციის დაფუძნებას ქუთაისში, ჩვენთან ორი კვირის წინ დაახლოებით იყვნენ სტუმრად თბილისიდან ახალგაზრდები, რომლებიც არიან დამფუძნებლები ამ ორგანიზაციისა დედაქალაქში და ძალიან სასიამოვნოა, რომ ქუთაისი არის ჩვენი უნივერსიტეტის სახით ჩართული და ჩვენ მივესალმებით, დაუდგებით ყველანაირად გვერდში. საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ინიციატივით მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის ოპერის თეატრში საქველმოქმედო ღონისძიება გაიმართა, რომელშიც სხვადასხვა რეგიონებში მცხოვრები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები მონაწილეობდნენ. სამინისტროს წარმომადგენლის თქმით, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საზოგადოებასთან ინტეგრირება 2013 წლის პრიორიტეტს. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს 2013 წლის პრიორიტეტს წარმოადგენს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ინტეგრაცია საზოგადოებაში. ამ პროექტის ფარგლებში დაიდგა პანტომიმის წარმოდგენა, რომელშიც მონაწილეობენ ეტლით მოსარგებლე ახალგაზრდები. ასევე დღეს ქუთაისის ოპერაში გვაქვს ამ წარმოდგენის გარდა კონცერტი, რომელშიც მონაწილეობენ თბილისელი და ასევე ქუთაისელი ახალგაზრდები. მაქსიმალურად ვცდილობთ ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს მივცეთ იმის საშუალება, რომ მივიდონ იმას რამე, რომ გარეთ გამოსვლა აუცილებელია, ესეთ აქტივობებში ჩართვა აუცილებელია და საჭიროებს მათი მხრიდან აქტივობას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ დავანახოთ საზოგადოებას, რომ ვარსებობთ, საჭირონი ვართ. დღეს საქველმოქმედო ღონისძიება ტარდება უნარშეზღუდული ბავშვების მიერ უნარშეზღუდული ბავშვებისთვის. ძალიან მოხარული ვართ, რომ გვაქვს საშუალება ამ პროექტში ჩართულიყავით. მაქსიმალურად ვეცდებით, რაც შეიძლება მეტი საქველმოქმედო ღონისძიებები ჩავატაროთ იმისათვის, რომ დავეხმაროთ საზოგადოებას.